ახლა კი ჩვენ ვრთავთ ისრაელიდან ქალბატონ ინგა მესხს, თუ არ ვცდები, ეს არის ბათიამის დასახლება. ქალბატონ ინგა, საღამო მშვიდობის მინდა გითხრათ. ცხადია, ისრაელში მშვიდობა არ არის, მაგრამ იქნებ გვიანბოთ იქ, სადაც თქვენ ხართ, რა ვითარება, რამდენად დაძაბულია სიტუაცია და არის თუ არა კიდევ საფრთხე თუნდაც ჩვეულებრივ ცხოვრებას დაუბრუნდეთ? გიორგი, გამარჯობათ. ძალიან დაძაბულია, ძალიან დაძაბული სიტუაცია, ძალიან ქაოსია უკვე, აი ქაოსია ისეთი, რომ ხავს უკვე ვეღარ გაგვიგია რა ვქნათ, როგორ მოვიქცეთ. არის შიში, ძალიან სერიოზული. ეს ტერორისტები აქაც, ჩემ ქალაქშიც არიან და ჩემს გვერდზე აშდოდშიც არიან შემოჭრილები. და ეხლა ეს როგორია, ხო წარმოგიდგენიათ, ხალხი პროდუქციებზე ვერ ჩავდივართ დაბლა, იმიტომ რომ პანიკაა სერიოზული. ნუ ყველამ წარმოიდგინოს თავის თავზე, ეხლა როგორია, ხურჩაში გახვიდეთ, სადაც შეიძლება რომ უცბად დაგეცეს ტერორისტი თავზე. ქალბატონ ინგა, მე უბრალოდ დავაზუსტებ, იმიტომ რომ მქონდა რა მთელი დღის განმავლობაში კომუნიკაცია ისრაელში მყოფ ქართველებთანაც და არაქართველებთანაც. ანუ ისინი ამბობენ, რომ იგივე აშდოდი იქნება თუ თქვენი ქალაქია, რომელიმე სხვა დასახლება, ჰამასის ტერორისტები ვეღარ და აღარ აკონტროლებენ. აქ საუბარი არის ინფილტრირებულ ცალკეულ ტერორისტთა ჯგუფებზე ან რამდენიმე ადამიანზე, რომლებიც არიან, ასე ვთქვათ, კომუფლაჟში, მათი გარჩევა რთულია და აი ეს ქაოსისა და დაუცველობის შეგრძნება ჩნდება ზუსტად იმის გამო, რომ არ ვიცით მტერი სად არის, ამის გამო და არა იმის გამო, რომ ისინი აკონტროლებენ ტერიტორიას ან ქალაქს. ნამდვილად არ აკონტროლებენ. ისრაელის ხელისუფლება მოახერხა ყველაფერი, საოცრად მოახერხა, მაგრამ ერთეულები, აი ამ ტერორისტების ერთეულები, გაფანტულები არიან აქაი ქალაქებში და ესეც კი საკმარისია იმისთვის, რომ მოსახლეობა იყოს სრულიად შიში და პანიკაში, თორე კონტროლს უკვე ნამდვილად ვეღარ ახერხებენ. ტერორის მიზანი ეს არის სწორედ, რომ ქაოსი და მასობრივი პანიკა დათესოს. თუმცა ამავე დროს ჩვენ ვიცით, რომ ისრაელის ხელისუფლებამ საომარი მდგომარეობა გამოაცხადა, რაც ითვალისწინებს გარკვეულ შეზღუდვებს. როგორც ჩვენ გავიგეთ, აგრძელული არის 10 კაცზე მეტი ადამიანის შეკრება ერთ ადგილას, ასევე დახურულია სასწავლო დაწესებულებები, მაგრამ აი საყოფაცხოვრებო, ასე ვთქვათ, საყოფაცხოვრებო მოთხოვნილებების დაკმაყოფილებისათვის გარემო როგორი არის? მესმის რომ გარეთ გასვლა ჯერჯერობით გეშინიათ, მაგრამ ყველაფერი ფაქტიურად დღეს დილიდან უკვე აღდგენილია, ყველაფერი, მაღაზიები, სასურსათო, ყველაფერი აღდგენილია და ამითაც საკმაოდ ჩქარი რეაგირება მოახდინა მთავრობამ. და ქალბატონ ინგა, კიდევ ერთი კითხვა, რაც მინდა დაგისვათ, როგორია, მესმის რომ შოკშია საზოგადოება, იმიტომ რომ ეს ძალიან მოულოდნელი და მასშტაბური თავდასხმა იყო. მიუხედავად ამისა, ისრაელი შეჩვეულია საფრთხის ქვეშ ცხოვრებას და მსგავსი მასშტაბის არა, მაგრამ მაინც მოვლენებს. აი მოსახლეობას რა განწყობა აქვს? ვიცით რომ გამოცხადდა საყოველთაო მობილიზაცია, ვიცით რომ ოჯახებიდან მიდიან ადამიანები, ოჯახი არ არის ისეთი, რომელთაგანაც ჯარში არ უწევთ წასვლა და ასე შემდეგ. აი განწყობა როგორია თვითონ ისრაელის ხალხის? გიორგი, განწყობა ამ ქვეყანაში არის ზე პატრიოტული, გასაოცრად ზე პატრიოტული. ეს არ არის ახალი, ეს ისედაც ყველა მიცის. მეწუნეთ, სიხარულითაც კი უშვებენ მშობლები და აი ესეთი შემართებით მიდიან, ხანდახან ოჯახიდან 2-3 ადამიანი მიდის ჯარში და ამას სიხარულით აკეთებენ. მეწუნეთ, ეს არ არის უბრალოდ სიტყვები, მართლა ამხელა პატრიოტიზმით არიან გამსჭვალულები ბავშვები და ყველანი გულწრფელად ემსახურებიან ქვეყანას. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ინგა. ინგა მესხი გვესაუბრებოდა ჩვენ ბათიამიდან, მას დავემშვიდობები.